მეცხრე ნათელაზე შულთან ერთად საღამო მშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ცხეთის სამხედრო ნაწილში დაღუპული წვეულამდელი, რატომ არ სჯერა 21 წლის ჯარისკაცის ოჯახს თვითმკვლელობის ოფიციალური ვერსიის. ეგ არის გამორიცხული, ეგ არის მოკლული და დაადგინო. გაარკვიო, სასწრაფო ჩემი შვილი ვინ მოკლა? ნახევარი დარჩენილი ქონდა სამსახურის დამთავრება და რა უნდა ქონდა ეგეთ რამე შეირო, მაგეთ რამე ქონდა, არ ამგონია, მაგრამ რაღა სამხედრო საიდუმლოება იყო. ზუგდიდის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად გასახელებ ბატონ როლანდ ახალაია. სამეგრელო ზემოსვანეთის პროკურორი დეპუტატობის კანდიდატად. ზუგდიდში ირაკლი ალასანიას მართველმა გუნდმა ბაჩო და დავით ახალაიების მამა როლანდ ახალაია დაუპირისპირა. მეტი სარგებელი ხალხი ეს არის გამოცხადებული. რუსული ჩექმის მლოკველები, მუმიები, დამქაშები და უწმინდურები, ენა რომელზეც ქვეყნის პრეზიდენტი ოპონენტებს ესაუბრება. ჩვენ უწმინდურ მოწინააღმდეგეს გარეთა რომელიც არის და მათ დამქაშებს აქ და ეხლა უკვე ყველა ნიღაბი ჩამოხსნილია. სამტრედიაში ავტომატური იარაღით შეარაღებული ნიღბიანი ადამიანები მოქალაქეებს სცემენ. კონდახებით ნაცემი სამი მამაკაცის საავადმყოფოში მოხვდა, მათგან ერთ-ერთი 63 წლისაა. უცნობი შეარაღებული პირები სოფელ ჯიხაეში სასამთროს პლანტაციებში ღამით შევარდნენ და იქ მომუშავე ადამიანებს მარიხუანა მოთხოვეს. მთავარი კითხვა, როგორ მოძრაობენ დაუშვებლად ავტომატიანი ნიღბიანები ქვეყანაში, რომლის ხელისუფლება წლებია უკვე პოლიციის რეფორმით იწონებს თავს. ეს ფაქტი სამტრედიაში უდესიანის, ვარძელაშვილის, ნამგალაურის და მათი დაჯგუფებების მობილიზებას დაემთხვა. სამოცდასამი წლის ემზარმანა გაზეს მძიმე დაზიანებების ხეულზე ავტომატის კონდახით მიაღენეს. შემთხვევა 19 დაბისტო სამტრედის რაიონში, დიჯიხაიში მოხდა. ორი ნიღბიანი და ავტომატით შეიარაღებული მამაკაცი საზამთროს ბაღებში ყარაულად ყოფ ემზარმანა გაზეს თავს ღამის 11 საათზე დაესხა. თავდამსხმელება მას კითხეს ჰქონდა თუ არა დათესილი მინდორში მარიხუანა. უარის შემდეგ კი ხანში შესულ მამაკაცს ავტომატის კონდახი ჯერ გულმკერდის, შემდეგ კი თავის არეში ჩააგდეს. ამოვიდა ორი ნიღბიანი უცბად და არადგეს ზევით ჩქარა პლანი მომიტანაო. მე რა ის პლანის მომტანი ვიყავი, სამ ქონდა პლანი, იგი მეორე ამხანაგი იყო იმას ზანიანი შტიგნოჟნიანი დაადგა, მე ავტომატიანი დამადგა და აგვიზღენ სხემა. ემზარმანა გაძეს დაზიანებები ეტყობა სხეულის სხვა ადგილებსაც. თავის ტვინის შერყევა, დანით მიყენებული ჭრილობა ყელისა და ბარძაღის არეში. ეს არის 26 წლის ვასილ ვაშაკიძისათვის მიყენებული დაზიანებები. შემთხვევა სამტრედიაში იმავე ღამით, ასევე საზამთროს ბაღებში, ერთი საათის შემდეგ მოხდა. ვაშაკიძე ჟურნალისტებთან ურთიერთობას ერიდება. მომხდარის შესახებ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს დაზარალებულის დედა ესაუბრა. ამის პირველი 12 საათის მერე მისულ არიან ორი ნიღბებიანი. სანამ ჩვენ გავიგებდეთო, უკანის სადაც იწვენ იმ ქარახურულში, თოფიმ ლულა გაუკოხებიათ და ესროლეთ. გაასკდა იქ ისრაღის დახურული სასარის და შეგვეშინდაო. წამოვდეკით ლოგინიდან და გასწორდით ხა ჩაისვით ანზეო. ჩამოგვიყვანეს ისაც ცემესო, უაზროთ იყო. მესამე დაზარალებული 30 წლის ადგილობრივი მცხოვრები ლევან ცხვარაძეა. ახლობლები პირასაუბრებში ყვებიან, რომ ცხვარაძეს ნიღბიანები შუაღამისას დაესხნენ თავს და ფიზიკურად გაუსწორნენ. არა, ნორმალური, მაგრამ დაშინებული. მესამე დაზარალებულის ოჯახი ჟურნალისტებთან ურთიერთობაზე უარს ამბობს. სამივე დაზარალებული იმავე ღამით ხუთაისის კლინიკურ საავადმყოფოში მოხვდა. თუმცა ერთადერთი, ვინც ეთიმებს დაზიანებების რეალური მიზეზი უთხრა, ხანში შესული მამაკაცი იყო. ვაშაკიძემ და ცხვარაძემ ზეწოლის შემდეგ მომხდარის შესახებ ინფორმაციის გამჟღავნებისგან თავი შეიკავეს. აი ესე რომ შემოვიდა თქვა, რომ გადამიბრუნდაო ქუთაისის კლინიკურ საავადმყოფოში მისულ ჟურნალისტებს ვაშაკიძის მკურნალმა ეთიმმა გვითხრა, რომ პაციენტი ურმიდან გადმოვარდა და თავის ტვინის შერყევა მიიღო. თუმცა ეთიმი რატომღაც არ დაინტერესებულა ბასრის სარდინისგან მიყენებული დაზიანებით ყელისა და ბარძაღის ადგილას, რომელზეც თავად ვაშაკიძის დედა საუბრობს.
რამოხდა მცხეთის სამხედრო ნაწილში ჯარისკაცის დაღუპვის ფაქტზე გამოძიებასა და ოჯახს განსხვავებული ვერსიები აქვთ. 21 წლის ჯაბა გავიტაშვილი, რომელსაც სამხედრო სამსახურის დასრულებამდე ერთი თვე ჰქონდა დარჩენილი, მცხეთის სამხედრო ნაწილში მკვდარი იპოვეს. ჯარისკაცს ტყვია თავის არეში აქვს მოხვედრილი, ოჯახს ეუბნებია, რომ ეს თვითმკვლელობაა, თუმცა ამ ვერსიას ახლობლები გამორიცხავენ. ეს ბოლო ერთ თვეში გურჯაანის რაიონიდან საეჭვო ვითარებაში დაღუპული უკვე მეორე ჯარისკაცია. ჯაბა გავიტაშვილი გარეჯიდან მცხეთის სამხედრო ნაწილში სამი დღის გადაყვანილი. მიკენერნები, მეორე კახელი მოკლეს, ორმაცი არ არის გადახდილი, მეორე კახელი მოკლეს, ორმაცი არ არის გადახდილი, ქუჩაზე ბიჭებ, ყველა ცუდებე, ფიში საკლავე. თავდაცვის სამინისტრომ ჯაბა გაბიტაშვილის ოჯახს შვილის დაღუპვის შესახებ 20 აგვისტოს საღამოში ატყობინა. გარდაცვალების ოფიციალურ ვერსიაში ახლობლებთან და ნათესავებთან ეჭვი თავიდანვე შეიტანეს. ესე გითხრეს, რომ საგუშაგოზე იდგა და პიში ჩაუდია პისტოლეტი და ისე მოუკლია თავი, მაგრამ მაგას საიმის არაფერი არ აჭირდა. არ არსებობს, ჩემი შვილი თავს არ მოიკლავდა. ლულა პირში ჩადებული და ჩემი შვილი ლულას პირში არ ჩაიდებდა. არ არსებობს რა. ეგ არის გამორიცხული, ეგ არის მოკლული და დაადგინონ. გაარკვიო სასწრაფო ჩემი შვილი ვინ მოკლა. ოჯახის წევრები მცხეთიდან თბილისის პროზექტურაში გადასვენებული ცხედრის ნახვას გვიაღამით 4 საათის განმავლობაში ითხოვდნენ. გამოიყენეთ ფირმი არაკა თუფროსი არავინა ხავთ ეგრე ვიყოთ აქამ თელი ღამე სამხედრო პირი ვინ არის ფორმიანი ერთი სამხედრო პირი ეს გამოიდეს რომელი გარეჯიდან მცხეთის მე-11 მექანიზირებულ ბატალიონში გადაყვანილი ჯარისკაცის დაღუპვის შესახებ თავდაცვის უწყება მხოლოდ იმას აცხადებს, რომ საქმეს იძიებენ და რომ დაგზავლვის ხარჯებს თავად გადაიხდის. ამ ეტაპზე ერთ-ერთი ვერსია თვითმკვლელობა განიხილება. შესწავლილი და შემოწმებული იქნება უბედური შემთხვევის ყველა გარემოება და დეტალური ინფორმაცია საზოგადოებისათვის გამოძიების დასრულების შემდეგ ახდება ცნობილი. ნათქვამია სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. სამხედრო ნაწილში, სადაც ოჯახის თქმით გაბიტაშვილი დაიღუპა, მეცხრეახის გადამღები ჯგუფი არ შეუშვეს. ბაზის გვერდით მდებარე კორპუსის მცხოვრებლები მომხდარზე ღიად არ საუბრობენ. მათი ნაწილი სწორედ ამ ბაზაზეა დასაქმებული. ბანკანები რომ მოძრაობენ, დაინახეთ ამ ცან სასტრაფო. სასტრაფო აქ ზემით ბანკანები მოძრაობენ და მეტი არაფერი ჩვენი გვენჩენ შეხს. სასტრაფო გვიან იყო. მაგათი სამხედრო სასტრაფო. ხო. მაგათი სამხედრო სასტრაფო. გუშინდელისგან განსხვავებით დღეს გაბიტაშვილები მკვლელობის ვერსიაზე ხმამაღლა საუბარს გაურბიან. ოჯახის ვარაუდებს მხოლოდ დაღუპულის ნათესავები იმეორებენ. რა თქმა უნდა მაეკლა თავი თქვენ ახევარი დარჩენილი ქონდა სამსახურის დამთავრება და რა უნდა ქონდა ეგეთი რამე შეირო მაგეთ რამე ყოლა არ ამგონია, მაგრამ რა სამხედრო საიდუმლოებაი ვინგა იგე. როგორ მოიკლამდა თავს არ მოიკლამდა. გახდება იქ რაღაცა კი ჩემი ისე ჩამოიყვანეს ეხლა გურჯაანში. თავი მოიკლაო, ნაცემი იყო ეს გალერიას გამოჭირა, თავი ნაცემი საიდან იყო თავს როგორ მოიკლამდა. პიში იყო ჩაჩლეთები და დაცემული. შემთხვევა, რომელზეც ეს ქალბატონი საუბრობს 11 ივლისს გორის სამხედრო ნაწილში მოხდა. 18 წლის წვევამდელი კობა მახარაშვილიც ასევე გურჯაანის რაიონის მკვიდრი იყო. ოფიციალური ვერსიით ჯარისკაცმა თავი მოიკლა, თუმცა დაღუპულის ბებია ელიკო არუთინაშვილი ეჭვობს, რომ შვილიშვილი მოუკლეს. კობა მახარაშვილის გარდაცვალების ფაქტზე აღძრული სისხლის სამართლის საქმე ამ დრომდე გაუხსნელია. თვითმკვლელობა არ იყო, მოკლეს. ჩემი კობა მოკლეს. საშემოდგომო გაწვევა პოლიტიკური ნიშნით ოპოზიციური პარტიების წევრები არმიაში გაწვევის პრობლემებზე ანალიტიკოსები სამხედრო კონტინგენტის ხმებით მანიპულირებაზე საუბრობენ. საშემოდგომო გაწვევის დროს, რომელიც 21 დღის წინ დაიწყო და 31 დეკემბრამდე გაგრძელდა, ჯარში მობილიზებული იქნებიან 18-დან 27 წლამდე ასაკის ის მოქალაქეები, რომლებსაც არ აქვთ სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევისაგან გათავისუფლების ან მისი გადაავადების უფლება, თუმცა უკვე არსებობს ფაქტები, რომლის მიხედვითაც ჯარში ადრე ჯანმრთელობის პრობლემა მის გამო გათავისუფლებულ პირებს იწვევენ. საშემოდგომო სავალდებულო გაწვევის ფარგლებში ახალგაზრდების სულ უფრო ხშირად აცხადებენ, რომ მათი არმიაში წაყვანა პოლიტიკური ნიშნით ხორციელდება. ქართული ოცნების წევრი ზურაბ ბურდული გამწვევი პუნქტის თანამშრომლებს 15 წუთის განმავლობაში საპირფარეშოში ხავდა ჩაკეტილი და ემუქრებოდნენ. ბურდული აცხადებს, რომ გამწვევ პუნქტში მასზე პოლიტიკური ნიშნით ზეწოლა ხორციელდებოდა. ჩემზე იყო უფრო ფიზიკური ზეწოლაც იყო და სიტყვერიც იყო და შეურაცხყოფაც იყო იმ დაცვის წევრების მხრიდან. გენერალთა კლუბში აცხადებენ, რომ არჩევნებში შეიარაღებული ძალების ხმები როგორც წესი მართველი გუნდის ანგარიშზე ირიცხება და დახურულ უბნებზე ხმებით მანიპულირება ხშირი შემთხვევაა. ჯარში ძალიან დიდი ბერკეტებია, იმის არის ზეგავლენა მოახდინო პირად შემადგენლობაზე, არა მარტო წესდებებით, არამედ უბრალოდ ხმის გაყალბება შეიძლება.
მაგალი დონე შეიძლება იყოს, რომ არ მოიყვანო ის ოპოზიციონერი ჯარისკაცი საარჩევნო უბანში რაღაც მიზეზების გამო და მისი ხმა სხვამ გამოიყენოს. მკვლევარები ფიქრობენ, რომ არმიაში პოლიტიკური ნიშნით გაწოვა რეზერვის სისტემის ანალოგიურად მიმდინარეობს. ამის მიზეზად კი გამწვევი პუნქტების გაუმჭვირვალობას ასახელებენ. ვისაც რეგიონებში განსაკუთრებით არიან აქტიურად პოლიტიკური ადამიანები, მათი იმ ვადით მოწყვეტა პოლიტიკას, რა ვადით თასაც ეს კანონი ითვალისწინებს, იქნება ძალიან სასარგებლო ალბათ ნაციონალური მოძრაობისთვის. ქართული ოცნების აქცია რო იყო მცხეთაში, ერთ-ერთი გოგო წამოვიდა და იმისი ძმაც დაბარებულია, დაიბარა სოსო ზაქაიძემ და პირდაპირ მოთხოვა რომ წამოსულიყო, ანუ ისინი დაფიქსირებენ ამ ყველაფერს ღიად, ჯარში უნდა წავიყვანოთ. სამხედრო სავალდებულო სამსახურში მოქალაქეთა 2012 წლის საშემოდგომო გაწევა 1 აგვისტოდან დაიწყო და 31 დეკემბრამდე გაგრძელდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებულ გასამხედროებულ დანაყოფებში გასაწვო მოქალაქეთა რაოდენობა 1450 წლამდე განისაზღვრა. საშელახსრულების დეპარტამენტში 1300-ით, ხოლო შეიარაღებულ ძალებში 6772-ით. ის უპირისპირებს ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობა ირაკლი ალასანიას. ქვეყნის წინაშე ღვაწლმოსილი ადამიანი ასიაფასებს ზუგდიდში მათ კანდიდატს ნაციონალური მოძრაობა. ვინ შეიძლება იყოს ღვაწლმოსილი თუ არა როლანდ ახალაია, რომლის უმცროსი ვაჟიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხოლო უფროსი თავდაცვის უწყებას აკონტროლებს. მას ასე ბაჩო და დათა ახალაიების მამა როლანდ ახალაია წარდგენილია ზუგდიდის მაჟორიტარ კანდიდატად. ის დღეს თვით მართველი პარტიის პირველმა ნომერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ წარადგინა. ახალაიების ოჯახი არის სიმბოლო იმ ცვლილებებისა, რაც ბოლო პერიოდში საქართველოში ხდება. დავით ბაგრაძის ეს შეფასება დღეს ზედმიწევნით ზუსტი იყო. სამეგრელო ზემოსვანეთის საოლქო პროკურორი როლანდ ახალაია ზუგდიდში მართველი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატია. ის დღეს ნაციონალური მოძრაობის სიის პირველმა ნომერმა წარადგინა. დავით ბაგრაძემ კანდიდატის წარდგენისას თქვა, რომ ახალაიების მთელი ოჯახი ქვეყანაში ბოლო წლების განმავლობაში განხორციელებული ცვლილებების სიმბოლოა. ზუგდიდის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად ვასახელებ ბატონ როლანდ ახალაია, ადამიანს, რომლის მთელი ოჯახი არის ფაქტიურად სიმბოლო იმ ცვლილებების, რომელიც ქვეყანაში მოხდა ბოლო წლებში. ბოლო 9 წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მამა ახალაია მხარის პროკურორა დაინიშნა, მისი და მისი უწყების მიმართ წაყენებული მრავალი შეკითხვა უპასუხოდაა დარჩენილი. ამჯერად უკვე დეპუტატების კანდიდატი როლანდ ახალაიაც მედიის შეკითხვებს დუმილით პასუხობს. ბატონ როლანდ, როგორ ფიქრობთ? მალხაზ არქანიას ოჯახი გედავება თქვენ რომ არასწორად გამოიძიეთ მათი საქმე და როლანდ ახალაიას შვილები ძალოვანი უწყების მაღალ ჩინოსნები არიან. ბაჩო ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი, დათა ახალაია კი თავდაცვის მინისტრის მოადგილე. მისი სახელი საზოგადოებაში სანდრო გირგლიანის საქმეს უკავშირდება. გირგლიანის ოჯახი დღემდე მისი და სხვა მაღალ ჩინოსნების დაჟას ითხოვს. მოვითხოვ იგივე დამკვეთების დაჟას. ახალაია, სანოძე, დონაძე, მელნიკოვი, სალაღაია. როლანდ ახალაიას წარდგენა ზუგდიდში უკვე შეაფასეს. დაიცავი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი კახამიკაია აცხადებს, რომ ახალაიას წარდგენით ხელისუფლება რეგიონში არსებული შიშის გაძლიერებას ცდილობს. კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ალასანია კი მთავარ მეტოქესე მხოლოდ მცირე კომენტარით შემოიფარგლება. მეც ვიტყვირო, ძალიან გაუადვილეს არჩევანი ზუგდიდელებს. ძალიან მარტივი გადაწყვეტილების წინაშე დადგება ზუგდიდი. მეც ვერაფერს ვერ გეტყვი. როლანდ ახალაია ასოცირდება ადამიანის უფლებების დარღვევასთან, უკანონო დაპატიმრებებთან, ყოველგვარ ძალადობასთან, არჩევნების გაყალბებასთან. როლანდ ახალაიას წარდგენის დროს პარტიულ შეკრებაზე მეცხრე არქმა სამუშაო საათებში გამგეობისა და საკრებულოს რამდენიმე თანამშრომელი დააფიქსირა. თუმცა ისინი აცხადებენ, რომ ეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება არ არის და შეკრებაზე შემთხვევით მოხდნენ. ვერ გავიარე და მან ხაზი ვშდები და მივიდივარ. აღწერაზე ვარ შენობის მოსული. შიგნითაც იყავით ჩვენ და გარეთაც დაგაფიქსირეთ. არა. ჯერჯერობით უცნობია, ვინ ჩაანაცვლებს სამეგრელო ზემოსვანეთის ცნობილ პროკურორს. უკვე ყოფილ პროკურორს კი ძეგლის სიცოცხლეშივე დაუდგეს. უწმინდურები, მუმიები, ბინძური მეტოქეები, წარსულის გადმონაშთები, ბნელეთის მოციქულები, რუსული ჩექმის მლოკავები. ეს არის პრეზიდენტის ლექსიკა, რომლითაც ის პოლიტიკურ ოპონენტებს მოიხსენიებს. თუმცა ფსიქოლოგების მოსაზრებით ასეთი სიტყვები ქვეყნის პირველი პირის იმიჯს უფრო აზიანებს, ვიდრე მისი მოწინააღმდეგეების. სიძულვილი სენა უკვე სააკაშვილის გამოსვლების განუყოფელი ნაწილი გახდა. კიდევ ერთი გამოსვლა ამჯერად ბათუმში, რომელიც ბევრმა დაპირისპირებისაკენ მოწოდება დაღიქვა. ჩოლებროთ კი უნდა გამიმარჯოთ. ძალიან მაგრა უნდა გამიმარჯოთ, იმიტომ რომ ჩვენ უწმინდურ მოწინააღმდეგეს და მათ დამკაშებს აქ, ვისაც რამეში ეპარებოდა ეჭვი, ყველაფერში დარწმუნდა უკვე ყველა. მათ სხვა გეგმები აქვთ, ისინი არჩევნებისთვის არ ემზადებენ, ისინი არჩევნებს ემზადებენ არჩევნების შემდეგ რა მოხდება.
და ამიტომ ყველას მინდა უთხრა ისე მაგრა უნდა მოვიგოთ ეს არჩევნები რომ აზრადაც არ მოუვიდეთ მერე თითის განძრევა და თავის უწმინდური ხელებით რამის გაკეთება. პრეზიდენტის ამ განცხადებიდან ფსიქოლოგები და ფილოსოფოსები ორ ძირითად მესიჯს გამოყოფენ. ფილოსოფოსი გიორგი მარგველაშვილი ამბობს რომ პრეზიდენტმა საკუთარ გარემოცვას და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას პირდაპირ უთხრა რომ არჩევნები ძალიან მაღალი პროცენტით უნდა გაყალბდეს და საამისოდ ყველაფერი უნდა გააკეთონ. ეს არის პირდაპირი პოლიტიკური მესიჯი თავის გუნდთან და საარჩევნო კომისიებთან. რეალურად ხედავთ გარკვეულ ხიმინჯებს, რომელიც შედგმული აქვს გაყალბების მანქანას. ეს არის თვითონ საარჩევნო კომისია, ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, ეს არის სოციოლოგიური გამოკითხვები, ეს არის სააკაშვილის რიტორიკა, რომელიც გვაჩვევს იმას, რომ არჩევნებს გააყალბებენ. ფსიქოლოგ ზურაბ ბიგვავასთვის პრეზიდენტის ეს განცხადება პირდაპირ დაპირისპირებისკენ მოწოდება, რადგან მაღალი პროცენტით არჩევნების გაყალბება სხვა არაფერია თუ არა იმ ადამიანების ნერვებზე თამაში, ვისაც არჩევნების იმედი აქვს. ეს არის მოწოდება, როგორ შეიძლება ყველაფრის გაკეთება, რომ არჩევნები ესე იგი დიდი პროცენტით მოიგოთ. როგორ შეიძლება დაუშვათ ოპოზიცია იყოს მეორე დღის მოლოდინში, როცა მას არ აქვს არანაირი ძალა გარდა იმისა, რომ მას ხარს უჭერს მოსახლეობის უმეტესი რაოდენობა. ერთადერთი, ვისაც აწყობს ძალისმიერი ქმედება ქვეყანაში, არჩევნების შემდეგ ეს არის ხელისუფლება. სააკაშვილის ამავე განცხადებიდან ზურაბ ბიგვავა და გიორგი მარგველაშვილი პრეზიდენტის ლექსიკასა და აგრესიულ ტონზე ამახვილებენ ყურადღებას. ფიქრობენ, რომ სიძულვილის ენა პრეზიდენტის საუბრის განუყოფელი ნაწილია. ივანიშვილის შემთხვევაში ეს ადამიანი გიშენებდა ამ ქვეყანას 10 წლის განმავლობაში. სხვანაირად ვერც ერთი არგუმენტით ივანიშვილის წინამდებ ვერავის ვერ მომართავ. ამიტომ უნდა ილაპარაკო აბსოლუტური აბსურდი. სიძულვილის ენა ამბოხანებში პრეზიდენტთან დამკვიდრებულია. ბინძური მეტოქეები, მუმიები, წარსულის გადმონაშთები, ბნელეთის მოციქულები და სხვა შეურაცხყოფელი ეპითეტები ფსიქოლოგისა და ფილოსოფოსის აზრით მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტის ისედაც შერყეულ იმიჯს აზარალებს. სენსაციური ინფორმაცია, რომელიც დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერმა ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრის შემდეგ გაახმოვანა. ნინო ბურჯანაძემ ტელეკომპანია მეცხრე არხის ეთერში პრეზიდენტის სააკაშვილის შანტაჟის მცდელობაში დაადანაშაულა. მისი ინფორმაციით, იმ შემთხვევაში თუ ბურჯანაძე საპარლამენტო არჩევნების წინ პარტიას შექმნიდა, პრეზიდენტი აფხაზეთში საომარი მოქმედებების დაწყებით იმუქრებოდა. საქმე ეხება 2008 წლის მაისის საპარლამენტო არჩევნებს, რომელსაც სამთოში მართლაც მოყვა ომი, თუმცა ცხინვალის რეგიონში. ბიძინა ივანიშვილთან ვიზიტის შემდეგ ნინო ბურჯანაძეს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა შეხვედრის შესახებ ეკა ბერიძის გადაცემაში ისაუბრა. ნინო ბურჯანაძემ პირველად გაიხსენა მიხეილ სააკაშვილთან საუბრის დეტალები 2008 წელს. პარლამენტის ყოფილი სპიკერი ყვება, რომ თუ ის საპარლამენტო არჩევნებამდე შექმნიდა პოლიტიკურ პარტიას, მიხეილ სააკაშვილი აფხაზეთში ომის დაწყებით იმუქრებოდა. მან პირდაპირ განაცხადა, რომ პოლიტიკური ვითარების გამწვავების და მისი ხელისუფლებისათვის საფრთხის ამოქრების შემთხვევაში ის თუ მეამნაბიშ გადავდგავდი და იყებდა აფხაზეთში საომარ მოქმედებებს. მართლ გუნჩი დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერის ბრალდებებზე საუბარი არ სურთ. ბატონ გიგო გურჯანაძე გუშინ ეკაბერიძის გააკეთა განცხადება. არ მაგეთებს. არ მაგეთებს. საქართველოს პრეზიდენტი აფხაზეთში საომარი მოქმედებებს. ძალიან დიდი ბოდი შეხარ. მე მგონი რომ საკმარისად გაგეცეთ კითხვებზე პასუხი. აღარ გიგო. გიგი წერესლის არჩევის მიუხედავად მეცხრე არხმა ამ საკითხზე კომენტარი ოპოზიციის წარმომადგენელსაც თქოლა. სააკაშვილი რომ თავისი ხელისუფლების შენარჩუნების მიზნით ბევრ რაღაცაზეა წამსული და მან არაერთხელ დაადასტურა ეს ქვეყნის შიდა ეგრეთ წოდებული დემოკრატიული განვითარება თუ როგორ მიმდინარეობს ამის მოწმენი სულ ყველა კარგად თვა. ნინო ბურჯანაძე აცხადებს, რომ ის კიდევ ბევრ მნიშვნელოვან ინფორმაციას ფლობს და ხელისუფლების მიერ მომავალი საპარლამენტო არჩევნების გაყალბების საფრთხეზეც საუბრობს. სამწმენას გავუწიეთ. გიგან ასარაძის შეწირულობა პარტია საერთაშორისო გამჭვირვალობა ორგანიზაცია საქართველოს არიყიდებას და ნაციონალურ მოძრაობას უკანონო გარიგებაში ადანაშაულებს. საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნაში ნათქვამია, რომ ნასარიძის კომპანიის მიერ მართველი პარტიისთვის უსასყიდლოდ გადაცემული კლიპები უკანონო შემოწირულობას წარმოადგენს. საუბარია იმ ვიდეო რგოლებზე, რომელიც ბიძინა ივანიშვილის შავპიარს ემსახურება და რომელსაც ამჯერად უკვე ნაციონალური მოძრაობა ათავსებს სატელევიზიო ეთერში. საერთაშორისო გამჭვირვალობა ორივე სუბიექტის დაჯარიმებას ითხოვს. საქართველოს არიყიდებას სახელით მინდა მიმართო ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომელიც იღებს მონაწილეობას ამ არჩევნებში და ვინც იზიარებს ჩვენი ორგანიზაციის სულისკვეთებას, ჩვენ შეგვიძლია უსასყიდლოდ გადავცეთ ჩვენ მიერ მომზადებული ვიდეოკლიპები. საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოეხმაურა არასამთავრობო ორგანიზაციის საქართველოს არიყიდებას წინადადებას.
ეს შეთანხმება საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს უკანონო გარიგებად შეაფასა და სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს არიყიდებას დაჯარიმება მოსთხოვა. საქართველოს არიყიდებას მიერ კონების გადაცემა, ანუ კლიპის სახით კონების გადაცემა უნდა ჩაითვალოს შემოწირულებად, აუცილებლად, შესაბამისად, რადგანაც აკრძალულია იურიდიული პირის მიერ პარაპოლიტიკურ პარტიისთვის შემოწირულების განხორციელება. არასამთავრობო ორგანიზაციის ამ განცხადებამდე ნაციონალურ მოძრაობაში დაგვიდასტურეს, რომ კლიპი პარტიამ იურიდიული ორგანიზაციისგან მიიღო. საუბარი არის კლიპზე, რომელიც იქნა მომზადებული საქართველოს არიყიდებას მიერ. რამდენიმე საათის შემდეგ კი შემომწირველი ფიზიკური პირი ნასარიძე გახდა. ანუ შემოწირულობა ვიდეო გოლის სახით დახორციელებულია ფიზიკური პირი ბიგა ნასარიძე. დიახ, ნამდვილად ამის შესახებ ინფორმაცია ძალიან ადვილად მოსაპოვებელი და გადამოწმებადი იყო. პრესპიკერის უკვე მეორე ვერსია სადასტურებს გიგა ნასარიძეც. ჩვენ ეს კლიპი ნაციონალურ მოძრაობას შევძივეთ ასე ოფიციალური ტვიტით, როგორც მე და ჩემმა მეგობარმა, როგორც ფიზიკურმა პირებმა. ნაციონალური მოძრაობა სხვის ინტელექტუალურ საკუთრებას სხვადასხვა ტელეკომპანიებს ისიათვლის, როგორც საკუთარ პოლიტიკურ რეკლამას. მეცხრეათმა პარტიას კლიპის გაშვებაზე უარი გოლის კანონთან შეუსამამობის გამო უთხრა. თუმცა არა აქვს პრობლემა, რომ თავიანთ სარეკლამო კლიპს ერქვას თავიანთი სარეკლამო კლიპის სახელი, რომელიც არის მათი საარჩევნო კამპანიის ნაწილი, რომ მათ ნეგატიური რეკლამა გაუშვას, რა თქმა უნდა ეს არის კანონით დაშვებული, კი ბატონო, ოღონდ ის უნდა იყოს იდენტიფიცირებული და მასში კანონის წესით, კანონის დაცვით უნდა იყოს ამ საარჩევნო ბლოკის ან დასახელება, ან საარჩევნო ბლოკის ნომერი. მართველი პარტიის სასარგებლოდ გაკეთებული შემოწირულობა, რომლის იდეასაც ნაციონალური მოძრაობა თავადაც ეთანხმება, რამდენიმე ტელეკომპანიის ეთერში უკვე აქტიურად გადის. თქვენ უყურებთ მე9:09 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. კახეთის ევსტიქიის ზონა 19 ივლისიდან ზუსტად 1 თვის თავზე კახეთში კვლავ დატბორილია საცხოვრებელი სახლების საავტომობილო გზები და საკარმი და მონაკვეთები. მოსავალი, რომელიც 1 თვის წინანდელ სტიქიას გადაურჩა, ამჯერად თლიანად განადგურდა. ძლიერმა წვიმამ, სეტყვამ და ქარმა განსაკუთრებით ლაგოდეხის და გურჯაანის სოფლები დააზარალა. მოსახლეობის ნაწილმა, რომელსაც მთავრობისაგან დაპირებული კომპენსაცია ამდრომდე არ მიუღია, სტიქიის ზონაში ჩასულ პრეზიდენტთან შეხვედრა ვერ შეძლო. 15 წუთიან გასაუბრებაზე ხალხთან მისული სააკაშვილის გადაღების უფლება დღეს არც მეცხრე არხის ჟურნალისტებს მისცეს. ძლიერი წვიმის შედეგად კახეთში საავტომობილო გზები, საცხოვრებელი სახლები, სარდაფები და საკარმი და მონაკვეთები დაიტბორა. ქარმა სახლებს სახურავები გადახადა. მოგლეჯილია მრავალწლოვანი ხეები, დამტრეულია მანქანები, დაწყვეტილია ელექტროგადამცემი ხაზები. სტიქიამ ყველაზე მეტად გურჯაანისა და ლაგოდეხის რაიონის მოსახლეობა დააზარალა. ესენი თაუგწერელი რაღაცა მოხდა რა. ახადა კორპუს ძალიანათ ეს სახურავები დაგვეცა მანქანაზე ზეთ, შიგნით მოუყვებით, ბავშვები იყვნენ, ძალიან ოჯახი ვიყავით. რა ვიცი, აი ბეჯზე ვარ გადარჩენილები რა, პატარ-პატარა ტრავმები მიიღეს ოჯახის წევრებმა. გადახადა მთელი სახლები, მთელი ფანჯები, კარებები შემოლეწა, შემოაგრია სახლები, თვაკაებდი და ვერ ვიკავებდი კიდე. ისე წვიმდა ოთახებში როგორც გარეთ. ძლიერი წვიმისა და სეტყვის შედეგად განადგურდა მოსავალიც. ლაგოდეხის მოსახლეობა ამბობს, რომ ისაც 19 ივლისის სტიქიას გადაურჩა, ამჯერად მთლიანად განადგურებულია. არაფერი აღარ არის, აღარაფერი. ერთი ძალიან პირველმა ცხოვრნა და მე დავთესეთ კიდე წამოვიყენ. ახლა კიდე განადგურდა თუნა. სტიქიის შედეგად დაზიანდა საცხოვრებელი სახლების კედლებიც, მათი დიდი ნაწილი მთლიანად ჩამოიშალა. საერთოდ განადგურდა ამის დაგეხმარება და გამოიმეტებს კიდე რომ ეს წელი მაინც გაგვატარიონ და ეს ზამთარი მაინც გაგვატარიონ. კიდე მადლობელები ვიქნები. იქი შედეგად დაზარალებულ სოფლებში ღამით პრემიერ-მინისტრი, დღეს კი საქართველოს პრეზიდენტი ჩავიდა. თუმცა სააკაშვილისა და ადგილობრივების შეხვედრა სოფლის მოედანზე მხოლოდ 15 წუთს გაგრძელდა. დაზარალებულთა დიდმა ნაწილმა პრეზიდენტთან გასაუბრება ვერ მოახერხა. მინდოდა მოსვლა, მაგრამ ვერ მოასწარი. და მე მინდოდა ის თქმაი, რომ ჩემი სახლი გადახადა. ერთი წამი. გამოდი, ვერა გიგზალავ, კაცო, ეგრე არ არის. ერთი წამი, რომ უნდა გავაშო. ძალიან ხო პროვოკაციას მომიგხარ. არანაირი პროვოკაცია. ეს სამსახურს დაუკავშირდი და გაქცენა კაცო. გადაგზანდით გზიდან და დარეკეთ სადაგმელო. შეხვედრა დახურული აღმოჩნდა მედიის წარმომადგენლებისთვის, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აკრედიტებული ჟურნალისტებისთვისაც.
ბიძინა ივანიშვილი მოუწოდებს ხელისუფლებას წარმოადგინოს თუ რაში დაიხარჯა მის მიერ გადარიცხული 80 მილიონი ლარი. კოალიციის ლიდერის განმარტებით ის კომპენსაციები, რომელსაც მთავრობის წევრები ურიგებენ სტიქიით დაზარალებულ კახელებს, არაადეკვატურია და ზარალის ოდენობას არ შეესაბამება. ივანიშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს მის მიერ გადარიცხული თანხა, როგორც 19 ივლისს, ასევე გუშინ სტიქიის შედეგად დაზარალებულებს სრულად მოახმაროს. მისივე თქმით, თუ ხელისუფლება წარმოადგენს ხარც აღრიცხვას და იტყვის, რომ დამატებითი თანხებია საჭირო, რომ ის მზადაა კახი კალაძესთან ერთად ბიუჯეტში გადარიცხოს დამატებითი თანხები. ქართული ოცნების ლიდერი ეჭვობს, რომ ბიუჯეტში ჩარიცხულ თანხებს მართველი გუნდი წინასაარჩევნო კამპანიის დაფინანსებისთვის იყენებს. ძალიან საეჭვოდ იმის შემდგომე, რომ 80 მილიონი გადავრიცხე, ყველა რეგიონმა მიიღო რაღაც ტრანსფერები, მილიონი, მილიონ ნახევარი და ძალიან გავს, ფულსუნი არა აქვს გაგიგიათ ალბათ, მაგრამ ძალიან გავს, რომ ბიუჯეტში მართლაც უჭირს, ძალიან ჩანს, რომ უჭირს ბიუჯეტს, უჭირს მათ. მიტო გაფლანგეს უამრავი თანხები და ამ ფულის დიდი ნაწილი თუმთლიანად არა გადარიცხეს და დაიწყეს რეგიონებში საარჩევნო მოსხედვების განხორციელება. ერთ 1000 რაღაცას პირდებიან. ზოგს მილიონი გადაურცხეს, ზოგს მილიონ ნახევარი, ზოგან 500000 გადარიცხეს და რაღაც ახალ დაპირებებს არიგებენ. ალბათობა ძალიან დაბალია. კეთილი ინებონდა ხალხს დაეხმარონ და აუნაზღაურონ დანაკლისი და ეს მოგონილი თანხები რას ნიშნავს? 1500 ლარი ერთი განმარტო. ან 1000 რას ნიშნავს, ან 300 რას ნიშნავს, საიდან მოიტანეს ეს ციფრები? ციფრები უნდა იყოს შესატყვისი ზარალისა. არ არსებობს ეს ხელოვნური ციფრები. და ამ ხელოვნური ციფრების დარიგებით, ანუ თანხის დარიგებით, გამოდის და ისევ ყელყელაოს ჩვენი პრეზიდენტი და ისევ ტრაბახობს. პოლიტიკური ნიშნით აკრძალული 7-იანი და მასშტაბური ფინანსური ზარალი. ქართული ოცნება ბრძოლას სასამართლოში განაგზობს და 7-იანის დაბრუნებას მოითხოვს. თუ მოსამართლე CSKO-ს გადაწყვეტილებას ძალაში დატოვებს, კოალიციის უკვე დამზადებული საარჩევნო ბუკლეტები და მაისურები გადასაყრელი გახდება. პრობლემა ხდება ახალი ატრიბუტიკის დამზადებაც, რადგან ქართული ოცნების ყველა სუბიექტის საბანკო ანგარიშები გაყინულია. ქართული ოცნება აგიტაციას ახლად მინიჭებული 51 ნომრით ჯერ არიწყებს და სასამართლოს პასუხს ელოდება. ქართულ ოცნებას საარჩევნო ატრიბუტიკის გადაყრა მოუწევს. ასეულობით მაისური, ბროშურა, ფლაერი და პლაკატი საარჩევნო ნომრით 7 გამოუსადეგარი ხდება. CSKO-ს გადაწყვეტილება, რომლითაც კოალიცია 7 ნომერზე უარი უთხრეს და 41 ნომერი მიანიჭეს, ბიძინა ივანიშვილმა დღეს მასთან მისულ დიპლომატებს გააცნო. იმდენად არიან აგონიაში, იმდენად შოკში არიან. ოღონდაც როგორმე ამით დაგვაზიანონ და ყველაფერს აკეთებენ. და რა თქმა უნდა სასაცილო იყო, კანონთან ამასაც არავითარი კავშირი არ აქვს. მოსახლეობას მინდა მიმართო, არაუშავს, ჩვენ ამასაც გადავიტანთ და ჩვენ 41 ნომრითაც მივიღებთ ისეთივე შედეგებს, რაც უნდა მიგვიღო, ყველაფერი კარგად იქნება. შვიდიანის დაბრუნების მოთხოვნით კოალიცია საქალაქო სასამართლოში ჩივილს აპირებს. მანამდე კი ქართული ოცნების წევრები CSKO-ს გადაწყვეტილებით მიღებულ ფინანსურ ზარალზე საუბრობენ. ეჭქვეშ დგება ახალი ატრიბუტიკის დამზადებაც. კოალიციაში შემავალი ყველა სუბიექტის ანგარიშს ინკასო ადევს. გადაწყვეტილებას ვასაჩივრებთ, თუმცა მთავარი ამ შემთხვევაში არის არა ის რა ნომერი გვექნება, არამედ ჩვენება ხელისუფლების სახის, რომ ეს ყველაფერი CSKO, კონტროლის პალატა, სასამართლო არის ერთი ძალით მართული ნაციონალური მოძრაობის სახე. მაშინ იყო აბსოლუტურად სხვა სიტუაცია. 2010 წლის შემდეგ შეიცვალა ძალიან ბევრი რამ საარჩევნო კანონმდებლობაში, მათ შორის ის, რომ პოლიტიკურ პარტიებს, ასევე საარჩევნო ბლოკებს რეგისტრაციაში ატარებს CSKO-ს თავმჯდომარე და არა CSKO. საარჩევნო ტექნოლოგიების სპეციალისტებისთვის ამ დრომდე გაუგებარია, რატომ გამოიყენა CSKO-მ კანონის ახალი ინტერპრეტირება 2012 წელს და რატომ არ მიმართა მას 2010 წლის თვითმართველობის არჩევნებისას. სად იყო ცენტრალური საარჩევნო კომისია მართალი? გუშინ, როდესაც განაცხადა უარი ბლოკისთვის 7 ნომრის მინიჭებაზე თუ 2010 წელს, როდესაც იგივე პირობებით მიანიჭა სამ საარჩევნო ბლოკს ნომრები, რომლებიც მათ მოითხოვეს. ჩემთვის ეს ძალსახად პოლიტიკური გადაწყვეტილება. ქართულმა ოცნებამ კოალიციის ერთ-ერთი წევრის კონსერვატორების კუთვნილი 7-იანით აგიტაცია 27 მაისიდან დაიწყო, თუმცა CSKO-მ აგიტაციიდან თითქმის 3 თვის მერე და არჩევნებამდე 41 დღით ადრე ოცნება 7-იანი ჩამოართვა და ახალ ნომრად 41 მიანიჭა. საგარი ცენტრალურ მოედანზე, რომლის დათმობაც ქართულმა ოცნებამ 26 აგვისტოს დაგეგმილი აქციისთვის ითხოვა, დღეს სამუშაოები დაიწყო. მოედნის გამოყოფის თხოვნით კოალიციამ ცაგერის მუნიციპალიტეტის გამგეობას გუშინ მიმართა. მუნიციპალიტეტს ქართული ოცნებისთვის პასუხი დღეს 15 საათისთვის უნდა ეცნობებინა, თუმცა დაახლოებით 15 საათზე და 30 წუთზე მოედანზე ფირმა ცეკურის ავტომობილებით სამშენებლო მასალის შეზიდვა დაიწყეს. სამუშაოების დაწყების შესახებ ინფორმაცია არ აქვს გამგებელს ბეჟან ღურჭუმელიძეს. მამხოლოდ ის დაადასტურა, რომ ცეკური სანალიზაციო სამუშაოების ტენდერის გამარჯვებულია. ქართულ ოცნებას გამგეობის წინამოედნის გამოყოფის შესახებ ოფიციალური პასუხი ამ დრომდე არ მიუღია. დღეს
სამი საათისათვის უნდა ყოფილიყო პასუხი თანხმობაზე ან არ თანხმობაზე. არავითარი პასუხი ჩვენ არ მიგვიღია და დღეს ზუსტად 15 საათზე და რაღაც წუთებზე დაიწყეს ქვიშის შემოზიდვა იმ ტერიტორიაზე, რომელიც ტერიტორიაზე ჩვენ ვითხოვდით ხალხის შესახვედრად. ეგ არის ტენდენსი გამარჯვებული, რომელიც კორდავას ქუჩის კანალიზაციის და დაასფალტების სამუშაოების წარმოებაში. ქართული ოცნების მხარდაჭერისათვის თანამდებობიდან კიდევ ერთ ადამიანს ათავისუფლებენ. ვაჟა-ფშაველას მუზეუმის დირექტორს ლელა რაზიკაშვილს ჩარგალში ვაჟაობაზე ბიძინა ივანიშვილის დაპატიჟება ვერ აპატიეს და თანამდებობიდან გაათავისუფლეს. როგორც თავად ლელა რაზიკაშვილი ამბობს, ღონისძიებამდე რამდენიმე დღით ადრე ტელევიზიებით გადიოდა სარეკლამო რგოლები, სადაც ვაჟაობაზე ის ყველას ეპატიჟებოდა, თუმცა ხელისუფლების წარმომადგენლები დღესასწაულს არ დასწრებიან. ვაჟასულს რომ ისნობდნენ საქართველოსი ესეთი მდგომარეობა ნამდვილად არ იქნება. ის რა ქვია, ვეფხისტყაოსანი შეეშალა, იმიტომ რომ ის წაიკითხა და შეეშალა. ვეფხისტყაოსანსაც რო ისნობდნენ ისინი საქართველოსი ესეთი მდგომარეობა არ იქნება. ლელა რაზიკაშვილმა ვაჟა-ფშაველას მუზეუმის დირექტორის თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ გუშინ შეიტყო. მუზეუმის ყოფილი დირექტორი გათავისუფლებას ქართული ოცნებისა და მისი ლიდერის მიმართ ღიად გამოხატული სიმპათიებით ხსნის და ვაჟაობის დღესასწაულზე ბიძინა ივანიშვილის ჩარგალში სტუმრობას უკავშირებს. ოფიციალური მიზეზი ჩემთვის არავის არ უცნობებია, საერთოდ ისიც არ უცნობებია არავის, რომ მე განთავისუფლებული ვიყოფილვარ. მე გუშინ გავაკეთე განცხადება და ვარაუდობდი ამას, იმიტომ რომ ხმები მოდიოდა ჩემამდე. მუზეუმის ახალ დირექტორად თამარ რაზიკაშვილი დაინიშნა, რომელიც მანამდე ექსკურსია მძღოლად მუშაობდა. მე მქონდა ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი დადიოდა და ეხოცებოდა დუშეთის რაიონში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობას და რუშეთის გამგეობას, რომ გაუშვით ლელა. ეს არის ნაციონალური, არ არის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი და მე დამნიშნე. კულტურის სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს ცვლილება აუცილებელი იყო მუზეუმში ახალი პროექტების განსახორციელებლად. პრესსამსახურის განმარტებით თამარ რაზიკაშვილი ვაჟა-ფშაველას პირდაპირი შთამომავალია. ჩარგალში ცხოვრობს და ადგილიდან უფრო ადვილად გაუძღვება მუზეუმის მუშაობას. თემურ ჩალაბაშვილი ერთ-ერთი მწერალთაგანია, რომელიც ვაჟაობის დღესასწაულზე ჩარგალში ხშირად დადიოდა. ამბობს, რომ ლელა რაზიკაშვილი ვაჟას სამშობლოში ქართული სტუმარმა სპინძლობისთვის გაათავისუფლეს. მე პოლიტიკის განხევი არა ვარ, რატომ მოხდა ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტუმარმა სპინძელი წაკითხული მაქვს კარგად. ლელა რაზიკაშვილი მუზეუმის დირექტორად 2006 წელს დაინიშნა. როგორც თავად ამბობს, ხელისუფლებისგან საყვედური არასოდეს მიუღია და კულტურის სამინისტროსგან კარგად ორგანიზებული ღონისძიებებისთვის ყოველთვის სამადლობელ სიტყვებს ისმენდა. ლელა რაზიკაშვილი საქმიანობას ვაჟა-ფშაველას საქველმოქმედო ფონდში გააგრძელებს. კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებას კი სასამართლოში გაასაჩივრებს. ქართველი გუნდის საარჩევნო ფონდში გადარიცხული სოლიდური შემოწირულობები ხელისუფლების კიდევ ერთი ფავორიტი სამშენებლო კომპანიისთვის დამატებითი პრივილეგიების მინიჭების საფუძველი ხდება. კონკურენციისა და შესყიდვების სააგენტო შეფესე ზიმოს ეგრეთ წოდებულ თეთრ სიაში არეგისტრირებს. სახელმწიფო პროექტების აქტიური მონაწილე კომპანია ამიერიდან ახალი შეღავათებით ისარგებლებს. მთავრობის მფარველობის ქვეშ ზიმო ელექტრონულ ტენდერებში საკვალიფიკაციო დოკუმენტებისა და საბანკო გარანტიების წარდგენისაგან თავისუფლდება. ნახეთ, როგორია ბიზნეს წარმატების ქართული ფორმულა. არაერთი მოგებული ტენდერის შემდეგ 21.800.000 ლარის ღირებულების სახელმწიფო შეკვეთა შეფესე ზიმომ აჭარაში ცათამჯენის ასაღებად ბათუმის მერიიდან მიიღო. სამშენებლო მოედანზე, სადაც ნაცმოძრაობის საარჩევნო სიმბოლიკა ჭარბობს, მუშებს დამკვეთის ვინაობის გამხელა ეკრძალებათ. რომელი კომპანია მუშაობს დაკავშირებით? ორი კომპანია, არ ვიცი, მე ორი დღე დავიწყე, რომელი კომპანია და რა არის. ხელისუფლებისგან მიღებული სარფიანი შეკვეთების სიადიდია. მილიონიან კონტრაქტებს კომპანია მაშემდეგ იღებს, რაც საარჩევნო წლების მიხედვით ნაცმოძრაობის ანგარიშების 200, 100, 50 და 30000 ლარიანი ტრანშებით შევსება დაიწყო. პრივილეგირებულ სიაში მოხვედრას კი ზიმოს დამფუძნებელი შეწირულობებს არ უკავშირებს. როგორ გეკადრებათ კარგით რა? ჩეულებრივი შენებლები ვართ რა. ჩეულებრივი ძველი პროფესიონალი შენებლები ვართ და ეგ არის ზეთი არაფერი. საკანონმდებლო ცვლილების შემდეგ ზიმოს ნაცვლად მართვალ გუნდს მთელი შემადგენლობით უკვე ფირმის დირექტორთა საბჭო ეხმარება. ერთი თვისტინ ზურაბ კიკნაძე, ლევან მარშანია, ილია ქავთარაძე და გია უროტაძე ნაცმოძრაობის საარჩევნო ფონდს ერთდროულად 5-5000 ლარი შეეწირნა. თუ იურიდიული პირების უკან დგომი, ფიზიკური პირები შესწირავენ პოლიტიკურ პარტიებს და მათი ძირითადი მოტივაცია სწორედ ის იქნება, რომ ისინი არიან ბიზნესის ფლობელები და ისინი გარკვეულწილად ვალდებულებას გრძნობენ, ან მათ ავალდებულებთ ვინმე, რომ ასეთი შემოწირულობა განახორციელოს, მაშინ ის პრობლემა, რომელიც ასე ვთქვათ, ვითომ კანონმდებლობით მოგვარდა, რეალურად არ მოგვარდება. ჩვენ შედეგად მივიღებთ საკმაოდ კორუმპირებულ ჯგუფს, რომელიც იქნება პოლიტიკაში და ბიზნესში,
რომელიც ექნება ერთმანეთთან დაკავშირებული ძალიან არაფორმალური ურთიერთობებითაც და ფინანსური ინტერესებითაც. ეს იქნება რაღაც სახელმწიფო კორპორაციის სახის მოდელი, როდესაც იქნება მმართველობის ძალიან სპეციფიკური რეჟიმი. მოგებულ ტენდერებსა და პარტიულ შეწირულობებს შორის შესაძლო კავშირს არხსნიან კონკურენციისა და შეწყვეტების სააგენტოში. მოკლე სატელეფონო განმარტებით ეკონომიკური უწყება ამტკიცებს, რომ ვისოლთან ერთად ზიმო თეთრისი ის რჩეულთა ხუთეულში მხოლოდ პროფესიული დამსახურებით მოხდა. ევთო საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია ორგანიზაციის პრეზიდენტის რიკარდო მილიორის ხელმძღვანელობით საქართველოში წინა საარჩევნო გარემოს შესწავლას განაგრძობს. ვიზიტის მეორე დღეს დელეგაციის წევრები ორგანიზაციაში საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის წევრებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდნენ. შეხვედრა გაიმართა ასევე რესპუბლიკური პარტიის ოფისშიც. ცნობილი ხდება იმის შესახებ, რომ ევთო საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია საარჩევნო გარემოს შესწავლისთანავე არჩევნებში მონაწილე სუბიექტებისთვის შუალედური დასკვნის რეკომენდაციის წარმოდგენას გეგმავს. თბილისში მყოფი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია დღის 12 საათზე პარლამენტის ეუთოს საპარლამენტო დელეგაცია შეხვდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ პარლამენტის ვიცესპიკერმა გიგი წერეთელმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ საუბარი 1 ოქტომბერს დანიშნულ არჩევნებთან დაკავშირებულ საკითხებში ეხო. საუბარი შეეხებოდა საარჩევნო პროცესს, საარჩევნო კამპანიას. ეს მისია არის ხანმოკლე, რამდენიმე დღის განმავლობაში ისინი დააკვირდებიან თუ როგორ მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია. ეს ყველაფერი არის მოსამზადებელი ეტაპი იმისათვის, რომ უკვე არჩევნებთან ახლოს ჩამოვიდეს საკმაოდ დიდი მისია ეუთოსი. თქვენიცით, რომ ეუთო არის პრაქტიკულად მთავარი დამკვირვებელი ერთ-ერთი ორგანიზაცია არჩევნებზე. საპარლამენტო უმცირესობის წევრი გურამ ჩახვაძე ამბობს, რომ დელეგაცია საარჩევნო გარემოს შესწავლისთანავე არჩევნებში მონაწილე სუბიექტებისთვის შუალედური დასკვნის რეკომენდაციის წარმოდგენას გეგმავს. ისინი დადებენ ესეთ ეგრეთ წოდებულ შეიძლება შუალედურ ესეთ რეკომენდაციებს ყველა არჩევნებში მონაწილე სუბიექტისთვის და მხარისთვის. რთული არჩევნები იქნება და ეს პროცესიც ამას განახლებს, ჩვენ ხვდებით და ძალიან მნიშვნელოვანი ამ არჩევნებზე ბედი მომავალი საქართველოს პოლიტიკური ბედი. პარლამენტში ვიზიტის შემდეგ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია კოალიცია ქართული ოცნების ოფისს ეწვია. შეხვედრას თავად ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილიც დაესწრო. ჩვენი სტუმრები დაინტერესდნენ ყველაფრით, რაც მოხდა ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ სცენაზე გამოსვლის დღიდან დღემდე და ჩვენ მათ მივაწოდეთ დაწვრილებითი ინფორმაცია, არა მხოლოდ ზეპირად, არამედ გავატანეთ დოკუმენტებიც, რომლებიც სრულად ასახავს ყველაფერი იმას, თუ რაც განხორციელდა ქართული ოცნების წინააღმდეგ. დელეგაციამ შეხვედრა რესპუბლიკური პარტიის ლიდერთან დავით უსუფაშვილთანაც გამართა. შეხვედრის დასრულების შემდეგ დავით უსუფაშვილმა განაცხადა, რომ განიხილეს საკითხი, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები არჩევნების შემდეგ. მათი კითხვები ეხებოდა ძირითადად საარჩევნო გარემოს და ასევე პოლიტიკურ ვითარებას, რაც დღეს ქვეყანაშია და რა ვერსიებია, რა სცენარებია ამ საპარლამენტო არჩევნების შემდგომ პოლიტიკური ცხოვრების განვითარების. ვალეუთო საპარლამენტო დელეგაციის წევრები საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, ქრისტიან დემოკრატიული პარტიის წევრებს და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდებიან. პროტესტი ილიას უნივერსიტეტში. ვეწინააღმდეგებით ფაკულტეტის ხელმძღვანელების მიერ განხორციელებულ მყისიერ ცვლილებებს მიგვაჩნია, რომ ეს არის არაპროფესიონალი კადრების მიერ დაგეგმილი გაუაზრებელი ქმედებები, რაც პირველ რიგში უკვე ცუდად აისახება სტუდენტების სწავლების შედეგებზე. ეს არის ფრაგმენტი წერილიდან, რომელიც ილიას უნივერსიტეტის 25-მა ლექტორმა ადმინისტრაციას მისწერა. წერილში ნათქვამია, რომ უნივერსიტეტში მომხდარი საკადრო ცვლილებების გამო მასწავლებლების ნაწილი სასწავლებელთან თანამშრომლობას წყვეს. ადმინისტრაციის ინფორმაციით კი წასული ლექტორები უნივერსიტეტის თანამშრომლები არ წყოფილან. ეხლა მე რომ განვაცხადო, რომ Microsoft-დან მივდივარ, როცა Microsoft-თან კავშირი არ მაქვს არანაირი, იქნება ძალიან სასაცილო. ილიას უნივერსიტეტის დეკანის მოადგილე უნივერსიტეტის 25 ლექტორის იმ წერილის შესახებ საუბრობს, რომლითაც თანამშრომლებმა რექტორს სამსახურიდან წასვლის შესახებ აცნობეს. მისესა წერილში ადმინისტრაციის თანამშრომლის მაია გონაშვილის მოულოდნელი გათავისუფლება სახელდება. თუ არ ხარ დასაქმებული, შრომით ხელშეკრულება არ გაკავშირებს, შეუძლებელია რომ საიდანმე წახვიდე. აქ იყო ერთი პერსონის განთავისუფლება, რომელიც დაკავშირებული იყო რეორგანიზაციასთან. რაც შეეხება სხვა ლექტორების გადაწყვეტილებას, ერთი მცირე ნაწილის უნივერსიტეტში არის ძალიან ბევრი ლექტორი, რომელიც აგრძელებს მუშაობას თანამშრომლობა, ზოგი პროფესორი, ზოგი მოწვეული ლექტორი. უნივერსიტეტის ადმინისტრაცია ლექტორების წერილს სერიოზულად არ აღიქვამს. როგორც დეკანის მოადგილე ამბობს, წასული ლექტორებიდან არც ერთი უნივერსიტეტის მოქმედი თანამშრომელი არ ყოფილა. ისინი იყვნენ სასწავლო გეგმაში გათვალისწინებული, ჩვეულებრივ ესე ხდება ხოლმე, არიან ჩამჟებ კონკრეტულ საგანთან მიმართებაში, ვინ რამდენი საათი უნდა წაიკითხოს და განსაზღვრულია რომელ დღეს კითხულობენ, რომელ საათში და რომელ აუდიტორიაში.
გიორგი მიქანაძე მისი და კოლეგების სამსახურიდან წასვლის მიზეს ასე განმარტავს. ყველა ლექტორი არის ერთსულოვნად წამოსული, თითქმის ერთსულოვნად წამოსული, იმიტომ რომ უმეტესობა უკვე ლექტორებისა და ფაქტობრივად 90%-მა ვარი განაცხადა და უშუალოდ დადგა ერთ პოზიციაზე, რომ უსამართლობას ჰქონდა ადგილი და ჩვენ გვინდა, რომ ეს პოზიცია დავიცვათ და უშუალოდ აღადგინოთ სამართლიანობა. კანონიერი უწოდა დეკანის გადაწყვეტილებას უნივერსიტეტის რექტორმა გიგი თევზაძემაც. მას სრული უფლება ჰქონდა ადმინისტრაციის გადახალისების, რაც მან გააკეთა. ეს შეეხო ადმინისტრაციულად შეეხო ორ ადამიანს და შემდეგ ეს როგორც ეს 25 ადამიანი თუ არის 25 ამბობს თავის განცხადებაში, ისინი ამას აპროტესტებენ, მასევე ეს მათი უფლებაა. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით დავკავშირებოდით ადმინისტრაციის თანამშრომელს, ვისი გათავისუფლებაც უნივერსიტეტში არეულობის მიზეზი გახდა, თუმცა მაია გონაშვილმა ჩვენს არს არ უპასუხა. თქვენ უყურებთ მე-9:09 საათზე ნათელ აზაშვილთან ერთად მოკლე დღის მთავარი და მნიშვნელოვანი ამბები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ. სამტრედიაში ავტომატური იარაღით შეიარაღებული ნიღბიანი ადამიანები მოქალაქეებს ცემენ. კონდახებით ნაცემი სამი მამაკაცის საავადმყოფოში მოხდა, მათგან ერთ-ერთი 63 წლისაა. უცნობი შეიარაღებული პირები სოფელ ჯიხაეში საზამთროს პლანტაციებში ღამით შევარდნენ და იქ მომუშავე ადამიანებს მარიხუანა მოთხოვეს. მთავარი კითხვა, როგორ მოძრაობენ დაუსჯელად ავტომატიანი ნიღბიანები ქვეყანაში, რომლის ხელისუფლება წლებია უკვე პოლიციის რეფორმით იწონებს თავს. ეს ფაქტი სამტრედიაში უდესიანის ვარძელაშვილის ნამგალავრის და მათი დაჯგუფებების მობილიზებას დაემთხვა. რა მოხდა მცხეთის სამხედრო ნაწილში ჯარისკაცის დაღუპვის ფაქტზე გამოძიებასა და ოჯახს განსხვავებული ვერსიები აქვს. 21 წლის ჯაბა გაბიტაშვილი, რომელსაც სამხედრო სამსახურის დასრულებამდე ერთი თვე ჰქონდა დარჩენილი, მცხეთის სამხედრო ნაწილში მკვდარი იპოვეს. ჯარისკაცს ტყვია თავის არეში აქვს მოხვედრილი. ოჯახს ეუბნებია, რომ ეს თვითმკვლელობაა, თუმცა ამ ვერსიას ახლობლები გამორიცხავენ. ეს ბოლო ერთ თვეში გურჯაანის რაიონიდან საეჭვო ვითარებაში დაღუპული უკვე მეორე ჯარისკაცია. ჯაბა გაბიტაშვილი გარეჯიდან მცხეთის სამხედრო ნაწილში 3 დღის გადაყვანილი იყო. ის უპირისპირებს ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობა ირაკლი ალასანიას. ქვეყნის წინაშე ღვაწლმოსილი ადამიანი ასე აფასებს ზუგდიდში მათ კანდიდატს ნაციონალური მოძრაობა. ვინ შეიძლება იყოს ღვაწლმოსილი ზუგდიდში თუ არა როლან დახალაია, რომლის უმცროსი ვაჟიშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხოლო უფროსი თავდაცვის უწყებას აკონტროლებს. მაშასე ბაჩო და დათა ახალაიების მამა როლან დახალაია წარდგენილია ზუგდიდის მაჟორიტარ კანდიდატად. ის დღეს თვითმმართველი პარტიის პირველმა ნომერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ წარადგინა ახალაიების ოჯახი. ახი არის სიმბოლო იმცლებებისა, რაც ბოლო პერიოდში საქართველოში ხდება. დავით ბაქრაძის ეს შეფასება დღეს ზედმიწევნით ზუსტი იყო. გიგანასარიძის შეწირულობა პარტია საერთაშორისო გამჭირვალობა ორგანიზაცია საქართველოს არიყიდებას და ნაციონალურ მოძრაობას უკანონო გარიგებაში ადანაშაულებს. საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნაში ნათქვამია, რომ ნასარიძის კომპანიის მიერ მართველი პარტიისთვის უსასყიდლოდ გადაცემული კლიპები უკანონო შემოწირულობას წარმოადგენს. საუბარია იმ ვიდეო რგოლებზე, რომელიც ბიძინა ივანიშვილის შავპიარს ემსახურება და რომელსაც ამჯერად უკვე ნაციონალური მოძრაობა ათავსებს სატელევიზიო ეთერში. საერთაშორისო გამჭირვალობა ორივე სუბიექტის დაჯარიმება სიტყვას. კახეთი ისევ სტიქიის ზონაა. 19 ივლისიდან ზუსტად ერთი თვის თავზე კახეთში კვლავ დატკორილია საცხოვრებელი სახლები, საავტომობილო გზები და საკარმიდამო ნაკვეთები. მოსავალი, რომელიც ერთი თვის წინანდელ სტიქიას გადაურჩა, ამჯერად მთლიანად განადგურდა. ძლიერმა წვიმამ სეტყვამ და ქარმა განსაკუთრებით ლაგოდეხის და გურჯაანის სოფლები დააზარალა. მოსახლეობის ნაწილმა, რომელსაც მთავრობისაგან დაპირებული კომპენსაცია ამ დრომდე არ მიუღია, სტიქიის ზონაში ჩასულ პრეზიდენტთან შეხვედრა ვერ შეძლო. 15 წუთიან გასაუბრებაზე ხალხთან მისული სააკაშვილის გადაღების ფლება დღეს არც მეცხრე არხის ჟურნალისტებს მისცეს. და უცხოეთის დღის მთავარი ამბები: სირიაში ცნობილი იაპონელი ჟურნალისტი მოკლეს. 45 წლის მიკა იამამოტო ალეპოში შეიარაღებული დაპირისპირების შედეგად დაიღუპა. გავრცელებული ინფორმაციით რეპორტიორი სამთავრობო ძალების ტყვია სემსხვერპლა. სირიამდე ჟურნალისტი მსოფლიოს სხვა ცხელ წერტილებშიც მუშაობდა. 2003 წელს ის ბაღდადში ავიაიერის გადაურჩა. მიკა იამამოტოს მშობლები სამძიმარს ტელეფონით იღებენ. შვილის ცხედარი თურქეთიდან იაპონიაში ჯერ არ ჩაუსვენებიათ. მისი დაღუპვის შესახებ მათაც ისიციან, რაც მედიაში ვრცელდება. 45 წლის მიკა იამამოტო სირიაში კონფლიქტის გასაშუქებლად მეუღლესთან ერთად იმყოფებოდა. აზუტაკა სატო ჟურნალისტებს მეუღლის ჟილეთში ნატყვიარს აჩვენებს და მომხდარის დეტალებს იხსენებს.
I couldn't save her. Mika Chemgan Marjnu or Sam Metrishim Opeboda Rodesat Molodat Otsio Stati Metris Distance Idan Setskligagwisnes. Is Dictura Marzlu Gavikezuka Romovich de Mika Arsat Chanda. Setskrishetam de Miambo Heptan is that Taushen of his Bolo Sartus Aparebdi, Moguanabit Mika's header Sawat Oposhimiwagani. Rogur journalist Abichuan Oval Twisted Stilops in Ahazevichot, from Soplios Davana Hotrats de Vasiriashi, Eschuani Pasuism Gebloba. Japonian journalist Eptan Ertad Aleppo-ში ორი არაბი კოლეგაც იმყოფებოდა. Მათ თურქეთში უსაფრთხოდ გადასვლა მოახერხეს. Სირიის ოპოზიციის ინფორმაციით Aleppo-ში სამი უცხოელი რეპორტიორის ბედი ამდრომდე გაურკვეველია. Ოფიციალური ტოკიო ჟურნალისტის მკვლელობას გმობს. Kali ჟურნალისტი Mika Yamamoto, Sirius, თავისუფალი არმიის წარმომადგენლებთან გადაღებაზე იმყოფებოდა, როდესაც ორ მხრივს როლის დროს სასიკვდილოდ დაიჭრა. Მის ოჯახს ღრმა მწუხარებას უცხადებთ. Siriashi, Japonelli journalist is Dagup Vises Pirvelishem Tueva, Teberlis Bolos, Homs, Shisaumar Mokmedebs, America, Lida Prangi report your Ebishet Irnen. Siri's opposition, Sarta Sherisos Azogadoebas, Kmeditina Bijebisken Motodebs. Temestedef, Ukotis Kognev Skosit Pabidam Mokmedeva Zagadawidne. Siri's territory as a Serial Ebisgarda Squakoglis Mokalakabis Sisplisibova. Aras Amtavrobo, media organizatsiebis mikhedvit Siria, jurnalistebistvis samushaot qvelaze sakhipato adgilia. Bolo 17 tvis ganmavlobashi konfliktis gashukebisas Siriashi mediis 8 tsarmomadgeneli daiqupa. Omi Siriashi zaladobis ukve arnakhul mashtabebs aghtsebs dres gamtenisas Bashar Asadis armiam khalak Aleppo-sa da misi shemogareni saaviatsio dabomba ganaakhla pirveladi monatsembit daguqulia 9 mshvidobiani mokhalake, mat choris bavshebi da khalebi. Sheregebuli konflikti Sirius rejimsa da miamboxe opozitsias choris ukve 17 tvia gzeldeba. Gaeros monatsembit dapirispirebas ukve 20000 ze meti sirieli sheetsira da 10000 obil toluli kveqnidan gaiktsa. Originally, in Armachan, Leonardo da Vinci's Dakarguli Perzera as Otmosa Tormet million dollar at Chepasta. Helen Nebatodne, Robert Simon, Magenialum Hatris, Helzera Amoits, no expert is a Chautara, Salvator Mundia Sets of the Banamushevers, Romelitsa Prangetis, Mepe Louis Metormetem, Leonardo da Vinci's Atas Hutasex, Atas Hutas Samet, Lepsisheu, Quetamoguene with Nahati, Beckingemis Herzog Mauxion, the Shades in the Shemdekitilos Qualicreba. Perzera Atas Rastas, Claugamusha is Britannelma collectioner, Messer, Frederick Cook, Mashay. Konyoshi klasikuri musikis festival Ghamis serenadebis meotkhe sezoni ixneba festivalis parglebshi sakartvelos misi utsvleli samkhatro khemzgoneri Liana Isakadze etzvia. Ghamis serenadebshi musikosebtan ertad monatsileobas pantomimis teatris msakhiobebi da kartveli mkhatrobits miigeben. Tslevandeli ghonisieba sakartvelos patriarkis Ilia Meoris akhsaltrebidan 35 tslis yubiles ezgneba. Klasikuri musikis festivals romelits pirvelat 1992 წელს ბიჭვინთაში ლიანა ისაკაძის ორგანიზებით მოეწყო გონიოს ციხესიმაგრე მასპინძლობს. მასპინძელი ამჯერადაც ვირტუოზი მევიოლინია. Წელს იქნება ძალიან საინტერესო იმ ხრივ პირველ კონცერტს მაგალითად დირიჟორებს ვერბიცკი და მასთან ერთად სულისტად დაუკრავს ანდრეი გავრილოვი, რომელიც არის მთელ მსოფლიოში ძალიან გათვლილი გენიოსი პიანისტი. Festivalis sabazo kolektivi gasul tsels chamoqalibda sadats sotsialuri kseli sashvalebit damegobrebuma musikosebma moiqares tavi. Facebook-is virtuozebi, romlebits arian zhan sruli musikosebi Londonidan, New York-idan, Parizidan, Germaniidan. Levandel Gonistiebaze Liana Isakadze gulshematkivris tsinashe mtserlis ambuloshi tsardeba. Mis mier svadasvad dro shekmili chanatserebi musikosis meoglem Tamas Chachavam ert tsignat chekra da meditatsiebi daarkva. Ghamis serenadebshi tsels umtsrosi Amiran Shalikashvilis akhali spektakli tsardgeba pantomimis teatri. Busti romel chamoitane chven Amerikidan. Да шик шедес мсахიობი და თამაშობს. და ამას სანტურაჟი დაყვებიან ეგ ჩარლი ჩაპლინი პიერო. საფესტივალო დღეების განმავლობაში გონიოს ციხესიმაგრეში ქეთი მატაბელის, გია გუგუშვილისა და შალვა მატუაშვილის ნამუშევრები იქნება გამოფენილი. წარმოდგენილი გვექნება 5-5 ნამუშევარი თითოეულ მხატვარს. მე ვარჩიე რომ კომპოზიციები წამომეღო. ცადეთ რომ შეგვერჩიე ესეთი ნამუშევრები, რომელიც მიესადაგებოდა ამ იდეას. მე თვითონ ძალიან საინტერესო, როდესაც ეს ხდება გონიოს ციხეში. Schubert's, Tchaikovsky's, Beethoven's, Shostakovich's, Mendelssohn's and Brahms's ნაწარმოებს გონიოში 25-დან 28 აგვისტოს ჩათვლით ლიანა ისაკაძესთან ერთად სოფლიოს წამყვანი მუსიკოსები შეასრულებენ.
და ბოლოს ეკაბერძე მთავარი კითხვის სტუმრებისა და თემების შესახების თავად გვესაუბრება ეკა საღამშვიდობის. საღამშვიდობის ანათია მივესალმები მაყურებელს. ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას 29 სექტემბერს თბილისში მასშტაბური აქციით დაასრულებს. რის დემონსტრირებას ახდენს კოალიცია არჩევნებამდე ორი დღით ადრე მთავარ კითხვას კოალიციის პრესპიკერი მაია ფანჯიკიძე უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში ბელორუსიის არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი თამარა მაცკევიჩი თემაზე რით გავს და რით განსხვავდება ერთმანეთისგან ბელორუსია და საქართველო. ეკა მადლობა, მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბების დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ნათია ლაზაშვილთან ერთად მე ხვალამდე გემსდავით ახალს.